Kristi yapıyor. Kristi yapıyor. Kristi yapıyor. Dreondel dres, çünkü avikitred. Ioannes Sakharebidan liturgiyaze მეთორმეტე დასაწყისი, სადაც იყო გადმოცემული ისტორია იმის შესახებ, თუ როგორ შეხვდა მაცხოვარი იაკობის ჭასთან სამარიტელ დედაკაცს, რომლის სახელი წმინდა წერილში არ არის მოხსენებული. მაგრამ წმინდა გადმოცემით ჩვენ ვიცით, რომ მას სახელად ერქვა ფოტინე და ყველას გილოცავთ, ვიც ამ სახელს ატარებთ. Ну, ქართულად ეს სახელი თარგმნილია ნათელა, ალბათ ნათია. Albat ყველას ბერძნულად რო თარგმნოთ ყველა ამ ადამიანის სახელი, ყველას პუტინი ერქმევა და ყველას გილოცავთ. ბევრი არიან ჩვენ ქვეყანაში ნათიები და ნათელები და შესაბამისად პუტინებსაც არქმევენ ახლა. ბავშვებს არც თუ ისე ხშირად, მაგრამ მაინც და ყველას გილოცავთ. დღევანდელ დღეს თქვენი ანგელოზის დღეს მე რატო თქვი თავიდან დასაწყისი, ამასაც გეტყვით ახლა ძალიან მოკლედ. ძველად წმინდა წერილი არ იყო დაყოფილი თავებად და მუხლებად. ეს შუა საუკუნეებში მოხდა, შემდეგ ეკლესიამაც მიიღო და ჩვენც ვიყენებთ ახლა სახურებაში სატრაპეზის სახარება, სადაც თავებად, მუხლებად და ასევე დასაწყისებადაც არის დაყოფილი წმინდა წერილი. დასაწყისი ეს არის ისტორია, რომელიც იწყება და მთავრდება რაღაცა ისეთი მოკლე ისტორიები, რომ დასრულებული აზრი შეიძლება ასე ვთქვათ, რომელიც იკითხება ხოლმე ლიტურგიაზე და ჩვენ როდესაც სასულიერო პირები ვარჩევთ, ხო, სახარებას თუ უნდა წავიკითხოთ ლიტურგიაზე, ჩვენ დასაწყისის მიხედვით ვარჩევთ და ნუ დღევანდელი მეთორმეტე დასაწყისი, როგორც გითხარით, არის ძალიან საინტერესო და ნიშანდობლივი და მნიშვნელოვანი და შემთხვევით არაფერი არ ხდება და ამ კვირაში ისეთი მოვლენები მოხდა ჩვენ ქვეყანაში, რომ ეს სახარებისეული საკითხავი ძალიან გამოადგება ადამიანებს, რომელიც ცოტა გაურკვევლობაშია და რას გულისხმობ მე. ჩვენ იცით, რომ ცხოვრობთ ისეთ საზოგადოებაში, სადაც მრავლად არიან და ჩვენი ქვეყანა ამით კიდეც ამაყობდა, რომ მრავლად არიან სხვადასხვა კონფესიის წარმომადგენლები, ну, სხვადასხვა მოსაზრების და იდეოლოგიის მატარებელი პიროვნებები, ჯგუფები, შეიძლება მრავალრიცხოვანი ადამიანების ჯგუფებიც კი, რომლებიც სხვადასხვა რელიგიური მიმდინარეობის წევრები არიან და ჩვენ მართლმადიდებელი ქრისტიანებს უკვე საუკუნეების განმავლობაში ვიცევთ ამ ადამიანებთან ურთიერთობა. თუ როგორი ურთიერთობა უნდა დაამყაროს მართლმადიდებელმა არამართლმადიდებელთან, ამის შესახებ სწორედ დღევანდელი სახარებისეულ საკითხავში არის პასუხი გაცემული და ისე ზოგადად რო იცოდეთ, თუ ადამიანმა იცის წმინდა წერილი, ეს ხშირადაც გვითქვია და ადრეს გვითქვია, ნებისმიერ კითხვაზე იპოვის პასუხს. თუ ჩვენთვის საინტერესო კითხვაზე ბიბლიაში ვერ პოვილოთ პასუხს, ეს იმის გამო კი არ არის, რომ ჩვენ იქ ის არ არის გაცემული პასუხი, არამედ სამწუხაროდ ეს იმის გამოა, რომ ჩვენ არ ვიცით წმინდა წერილი. თუ როგორ უნდა მოვექცეთ და როგორი ურთიერთობა უნდა გქონდეს არამართლმადიდებლებთან, დღევანდელი სახარება ჩვენ გვეუბნება. უფალი თვითონ გვაძლევს მაგალითს იმისა, თუ როგორი კავშირი, როგორი ურთიერთობა უნდა დავამყაროთ ჩვენ ადამიანებთან, რომელიც ჩვენი რწმენის არ არიან. თქვენი თვითონ სამარიტელები იყვნენ ხალხი, რომლებიც იუდეველებს მიაჩნდათ ადამიანებად, რომლებიც იყვნენ ერეტიკოსები და ნამდვილად ასე იყო, მაგრამ სამწუხაროდ ცოტა გამძაფრებული იყო და გარადიკალებული დამოკიდებულება იუდეველებისა სამარიტელებთან და იუდეველები იმასთან ერთად, რომ არიღებდნენ მათ მრწამს, თუ ის მათ როგორ წამდათ, ასევე მათთან ურთიერთობასაც ერიდებოდნენ და შეხებაც კი ცოდვათ ითვლებოდა ებრაელისთვის, თუ ის სამარიტელ შეეხებოდა და როდესაც დაინახეს მაცხოვარი სამარიტელ დედაკაცთან მოსაუბრე მოციქულებმა დღეს სახარებაში რომ წავიკითხეთ, კი გაუპირდათ, მაგრამ არაფერი არ უთხრესო. სამარიტელები მოკლედ, რო ვთქვათ, იყვნენ ერეტიკოსები, არა მართლმსარებელი ადამიანები და უფალმა მათთან რაღაცა კავშირი მასთან ჰქონდა რაღაცა, ესე კონტაქტი, და ეს კონტაქტი შეიძლება ასე დავყოთ, ხო, ადამიანური ურთიერთობა. მაცხოვარი ესაუბრება სამარიტელს მის პრობლემებზე, ზოგადად სულიერ საკითხებზე და როდესაც ანუ ადამიანური ურთიერთობა არა მართლმადიდებლებთან ჩვენ შეგვიძლია.
Არ არის ისე რომ თუ არ არის არამართ თუ არ არის ქრისტიანი და მართლმადიდებელი, ჩვენის გვერდზე უნდა გავწიოთ ესე არ შეიძლება, როგორც ადამ აკროცა ვამბობ ქრისტიანობას, გულიცხო მართლმადიდებლობას ახლა. და ჩემთვის ეს სინონიმებია, ხო? იგი ზოგ-ზოგი ერთების პატარა განმარტებას ვაკეთებ, ზოგ-ზოგი ერთებისთვის ასე გონიათ, რომ მართლმადიდებლო რაღაცა ცალკეა, ქრისტიანობა ცალკე და ქრისტიანობაში შეიძლება სხვადასხვა რაღაცა რელიგიური მიმდინარეობები ვიგულისხმოთ, რაც ახლა მართლმადიდებლური თვალსაზრისით არ არის სწორი, იმიტომ რომ ქრისტიანი ეს ნიშნავს მართლმადიდებელი, ხო? და აქედან გამომდინარე, ჩვენ უფალი უბრუნდებით ისევე მსახარებისეულ საკითხავს, ადამიანური ურთიერთობა მას ჰქონდა სამარიტელთან, კიდეც ესაუბრებოდა, კიდეც არიგებდა, ანუ ჩვენ შეგვიძლია ესეთი ადამიანური და ყოფითი თემებზე ჰქონდეს ურთიერთობა და სხვანაირად არც გამოდის, კი? მაგრამ რაც შეეხება რელიგიურ ურთიერთობას, როდესაც უკვე რელიგიურ ასპექტში გადადის საუბარი მაცხოვარისა და სამარიტელი დედაკაცისა, მაშინ უფალი კვეთრად და გარკვევით ეუბნება სამარიტელს, რომ ჭეშმარიტება არის ჩვენთან. აი ესე უბნება და თქვენთან ჭეშმარიტება არ არის. ანუ თუ ჩვენ არამართლმადიდებელთან გვიწეს ურთიერთობა, ადამიანურად გეუბნებით, კეთილმეზობლური და ასე შემდეგ ურთიერთობები შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ რელიგიურ საკითხებში უკან დახევა არ შეიძლება. რელიგიური საკითხებზე უარის თქმა და მართლმადიდებლურ დოგმებზე და კანონებზე უარის თქმა, იმიტომ რომ ამით ვიღაცას ვასიამოვნოთ, არ აქვს მნიშვნელობა ვინა, ეს არის ღალატი ღვთისა და ამის გამო აი მას რო არაკეთებდნენ სწორედ, რო ართმოვდნენ იოტასაც კი რწმენაში ჩვენი წინაპრები, წმინდანები, ამიტომ არიან ისინი დიდებული ადამიანები, ამიტომ არის ჩვენი ტაძარი გამშვენებული უამრავი ხატებით, რომელზედაც არის გამოსახული ის წმინდანები, რომლებიც აი ესე რწმენაში მტკიცედ და შეურყევლად იდგნენ. ადამიანები, რომლებიც თმობდნენ რწმენას, ისინი წმინდანები არ არიან და წმინდანებად არ არიან შერაცხული. რა თქმა უნდა, შეუმცდარი არავინ არის, შეიძლება ცხოვრების განმავლობა ჩვენ ბევრი რაღაცა შეგვიშალოს, მაგრამ ამისთვის არის სინანული და რატო დავიწყეს საუბარი და რატო გითხარით თავიდან, რომ დღევანდელ საქართველოში ეს აქტუალურია და ყოველთვის აქტუალური იყო ურთიერთობა არაქრისტიანებთან, თუ როგორი უნდა ქონოდა ქრისტიან ადამიანს, ხო, მართლმადიდებელს. თქვენ სამწუხარო მე პირადად და ალბათ ბევრმა თქვენთაგანაც შეიძლება ნახეთ სამწუხარო მოვლენა, როდესაც ადამიანი, რომლის გარშემო ძალიან ბევრი ადამიანი იყო გაერთიანებული ადამიანების ჯგუფის გარშემო და ბევრი გულშემატკივრობდა, ჩვენ გვიხაროდა, რომ არის კიდე ცოცხალი საზოგადოება, რომელიც რეაგირებს მტკივნეულ საკითხებზე, მოხდა ასეთი სამწუხარო ფაქტი. მე ახლა არავის განკითხვას არ ვაპირებ, უბრალოდ ფაქტს გეტყვით, ხო? ასეთი მოსაზრება გაჟღერდა, ხო? ესე იგი, მე გადავდებ გვერდზე ჯვარს, იმიტომ რომ არ ვაწყენიო LGBT თემის წარმომადგენელს და ფაქტიურად ისე გამოვიდა, რომ LGBT თემის რაღაცა ნიშანი და ჯვარი ერთმანეთს გაუტოლეს და იმის გამო, რომ ვინმე არ გაღიზიანებული იყო და თან პლუს კიდე სხვა აღმსარებლობის ადამიანები რო არ გაღიზიანდნენო, მე უარს ვამბობ ჯვარზე. რაც ქრისტიანული თვალსაზრისით ეს მოვლენა, ხა მე ადამიანს ხოლმე არ განვიკითხავ, ეს მოვლენა არა და ასე მოქცევა არ შეიძლება ქრისტიანულად, იმიტომ რომ ჩვენი წინაპრები და წმინდა ნინო რო შემოვიდა საქართველოში, საქართველოში არც ერთი ქრისტიანი არ იყო, შეიძლება იყო თითოეულ და რა გამოდის? იმისთვის რომ წმინდა ნინოს არ გაეღიზიანებია ვიღაც წარმართები ჯვარზე ვაზისა, რომელიც მას ღვთისმშობელმა მისცა, უარი უნდა ეთქვა? წმინდა ნინო იდგა და ჯვრის წინ ლოცულობდა, ამ ჯვრით დადიოდა და ჩვენ ხატებზე წმინდა ნინო ჯვრით ყავს, ხო? გამოსახული ქალწული ძალიან ახალგაზრდა შემოვიდა წარმართულ სამყაროში და ჯვრის ძალით და არასაკუთარი ძალებით გააქრისტიანა ჩვენი წინაპრები და მადლობა ღმერთს ამისთვის და დღეს ჩვენ ქრისტიანები ვართ. ანუ ჯვარზე უარის თქმა ეს არის არასწორი ქმედება, ძალიან რბილად რო ვისაუბროთ და არც არის გაუმართლებელი. მაშინ გამოდის რომ ჩვენ დროშაზეც, ხო, სახელმწიფო სიმბოლოს დროშაზეც უარი უნდა ვთქვა, ხო, ასე გამოდის. იმიტომ რომ ასე ხუთი ჯვარია გამოსახული რა. და რა ვქნათ ახლა? რაღაი მსოფლიოში არსებობს სხვადასხვა რელიგიები, ამიტომ ჩვენ ჯვარზეც ვარი ვთქვა და მოკლედ ისე ადამიანები არსაიდან ვიქცეთ? ასე ხო არ შეიძლება. აქედან გამომდინარე ამ თემაზე დავასრულოთ საუბარი და მე ერთი რაღაცა მინდა გითხრათ კიდევ. არ შეიძლება ადამიანების გაღმერთება სამწუხაროდ. ადამიანები ჩვენ ხშირად ვიყვარს რომ ქართველებს გვიყვართო ბელადომანია. ეს ასე არ არის. ადამიანის შვილებს ყველას უყვართ
ბელადები ზედ მეტნაკლებად და ჩვენ ქვეყანაშიდაც ბევრად ბევრი ასეთი ბელადი ხელოვნური წარმოიქმნა, რომელსაც მე ხალხის იმედები გააცურა, ხო? და გაუცრუდა ადამიანებს იმედები. ამიტომ მე ერთი რჩევა მაქვს. Ну გექნებათ ძალიან ადამიანების იმედი. Კონდეს ღვთის იმედი, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანებმა უკან დაიხიონ, რაღაც მისეს და გამო, შიშის რაღაცა ძალიან ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს და ამით შეიძლება ადამიანებს, რომლებსაც ის კერპათ და ბელადად მიაჩნდათ, შეიძლება წმენა შეერყოთ, შეერყეთ და შეერყევათ კიდეც და შეიძლება ბევრ რაღაცეებზე უარი თქვა, ხო? რაც გაუმართლებელი, იმიტომ რომ თუ არის საბრძოლი, თუ არის წმენა ჩვენ თავებში დასაცავი და ჩვენ ვალდებული ვართ რომ დავამოწო ჩვენი სარწმუნოება თუ ჩვენი სამშობლოა დასაცავი ან ადამიანი ჩვენ ვალდებული ვართ რომ ვიდგეთ მტკიცედ და შეურყევლად და შეიძლება ბელადები დაეცნენ ბელადებმა შეიძლება უღალატონ ადამიანებს გამორჩეულმა ადამიანებმა რომელიც ადამიანებმა გამოარჩიეს თავიანთი წრიდან შეიძლება რაღაცეები დათმონ მაგრამ მიცოდეთ რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ერთგული პრინციპების პრინციპების რომელიც უნდა იყოს თითეული ჩვენთაგანის ცხოვრების კრედო ეს არის ქრისტიანობა მართლმადიდებლობა და თუ ამაში ვიქნები ჩვენ ადამიანების დაცემები ჩვენზე არ იმოქმედებს ადამიანთა დაცემები იმიტომ რომ ჩვენ ადამიანებზე კი არა ღმერთზე გვექნება იმედი თუ გვაქვს და თუ სწორად აზროვნებ და შესაბამისად ღმერთი არსება უცვალებელი რომელმაც თქვა და ისეა მას არაფერი ისეთი არ უთქია, რომელიც შემდეგ სიტყვები უკან წაუღია, შესაბამისად არის არსება, რომელსაც გითხრა ის, რაც ჩვენთვის არის საჭირო და მისი ერთგულება ჩვენ დაგვიცავს ყოველი ხილული და უხილავი მტრებისგან. ღმერთმა დაიფაროს საქართველო თითეული ჩვენთაგანი წმენაში გაგვაძლიეროს უფალმა და ღმერთმა მოგცეს ზალა ამ არეულ წუთის ოპერაში ვიცხოვროთ ისე, რომ ღვთის წინაშე წარდგომის შემდეგ ღმერთმა დაგვამკვიდროს იქ, სადაც მართალ ადამიანთა სულები განისვენებენ. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ.